Როგორი იქნება COVID-19-ის გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე. PMCG-მ საკუთარ კვლევაში სავარაუდო სცენარები განიხილა. Როგორც ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში წერია, COVID-19-ის პანდემიის შეკავების ღონისძიებებმა გლობალურ ეკონომიკაზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. კერძოდ, საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 2020 წელს მსოფლიოს ეკონომიკა 3%-ით შემცირდება, რაც 2009 წლის გლობალური ფინანსური კრიზისის მაჩვენებელს აღემატება. PMCG-ის ცნობით, საერთაშორისო სავალუტო ფონდი 2020 წელს საქართველოში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის 4%-იან შემცირებას ვარაუდობს, რაც რეგიონში ყველაზე უარყოფითი მაჩვენებელია. ამის მიზეზი კი ძირითადად ქვეყნის ეკონომიკაში ტურიზმისა და ფულადი გზავნილების მაღალი წილია. რა გავლენას მოახდენს COVID-19 საქართველოს ეკონომიკაზე? Როგორი არის სამი სავარაუდო, ოპტიმისტური, ნაკლებად პესიმისტური და ძალიან პესიმისტური სცენარი და როგორ შეიძლება შეიცვალოს დასაქმების ბაზარი, ამ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ სტუმართან ერთად. კვლევითი ცენტრის ეკონომისტი მიხეილ კუკავა შემოგვიერთება დღის თემაში. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო მიხეილ, სამ სავარაუდო სცენარზე უნდა ვისაუბროთ და შემდგომ უკვე უნდა გავშალოთ ეს თემა. დავიწყოთ ოპტიმისტური, ყველაზე ოპტიმისტური პროგნოზით. რა ვადაზე არის ეს საუბარი ამ პროგნოზის თანახმად და რა ეკონომიკურ მაჩვენებელს ელით ყველაზე ოპტიმისტური სცენარით? ეხლა ოპტიმისტური სცენარის მიხედვით ეკონომიკური აქტივობა სრულად შეჩერებულია 2.5 თვით, ხოლო შემდგომი 3 თვით ნაწილობრივ, შესაბამისად ეკონომიკური აქტივობა ნაწილობრივ განახლდება 2020 წლის ივნისის დასაწყისიდან ამ სცენარის მიხედვით და სრულად სექტემბრის დასაწყისიდან. ოპტიმისტური სცენარის მიხედვით ეკონომიკა შემცირდება 4.3%-ით, ნაკლებად პესიმისტური სცენარი არის 4 თვით შეჩერება ეკონომიკის, სრულად შეჩერება, ხოლო შემდგომი 3 თვით ნაწილობრივ შეჩერება და ამ შემთხვევაში 8%-ით შემცირდება ეკონომიკა და არის ძალიან პესიმისტური სცენარი, რაც ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა შეუძლებელია გამორიცხვა, როდესაც ეკონომიკური აქტივობა სრულად შეჩერებულია 6 თვით და ხოლო შემდგომი 3 თვით ნაწილობრივ. ამ შემთხვევაში ეკონომიკა დაახლოებით 12.9%-ით მცირდება. ეს გახლავთ. ძალიან პესიმისტური სცენარის თანახმად ეკონომიკის სრულად აღდგენა როდის არის შესაძლებელი? ესე იგი, სრულად აღდგენა შესაძლებელია 2020 წლის დეკემბრის შუა რიცხვებიდან და სცენარი ასევე ითვალისწინებს ვირუსის შესაძლო განმეორებით ტალღებს. დიახ, ანუ ამაში იგულისხმება, რომ კორონავირუსის მომდევნო ტალღას ელიან ექსპერტები, სპეციალისტები შემოდგომაზე და ეს მაჩვენებელიც გაცვლილი არის თქვენს ყველაზე პესიმისტურ პროგნოზშიც, რომ როდესაც მეორე ტალღა დაიწყება, ამ ფარგლებშიც კი შესაძლოა, რომ ყველაზე ცუდი სცენარით ეკონომიკის სრულად აღდგენა მოხდეს დეკემბერში? დიახ, თუმცა ეს ნაკლებად სავარაუდოა ეს სცენარი და ბატონო მიხეილ, ყველაზე რეალური რომელი გეჩვენებათ მაშინ? თუ ეს ნაკლებად სავარაუდოა, ყველაზე რეალური ოპტიმისტური თუ ნაკლებ პესიმისტური სცენარი უფრო მოსალოდნელია? მე პირადად ეს არ არის PMCG-ის პოზიცია, ჩვენ არ მოგვიწია ასე ვთქვათ ალბათობები ამ სცენარების განვითარების ამ ჩვენს შეფასებაში. პირადად ჩემი აზრით გაცილებით უფრო სავარაუდო ოპტიმისტური სცენარი, როდესაც ეკონომიკა მცირდება 4%-ით და სექტემბრიდან უკვე სექტემბრის დასაწყისიდან სრულად ასე ვთქვათ განახლება ეკონომიკური აქტივობის შესაძლებელი იქნება. ეს უფრო სავარაუდოა ვიდრე დანარჩენი ორი სცენარი. ბატონო მიხეილ, კონკრეტულ სექტორებზე არის საუბარი კვლევაში და ძალიან კარგად არის ჩაშლილი ის სექტორები, რომელთაც ყველაზე დიდი ზიანი მიადგებათ და უკვე მიადგათ და ნავარაუდებია, რომ კიდევ მიადგება მეტად უფრო დიდი ზიანი პანდემიის დასრულების შემდგომაც. თუ შეგეძლია რომ გამოვყოთ ეს სექტორები, ტოპ 5-ეული არის შედგენილი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. დიახ, 5 ყველაზე მეტად დაზარალებული სექტორია
განთავსება და საკვების მიწოდება, გართობა, დასვენება, ტრანსპორტი და დასაწყობება, საბითუმო და საცალო ვაჭრობა და სხვა სახის მომსახურება. ხოლო ასე დამოუკიდებელი ის სექტორები, რომელზეც თქვათ ნაკლებ გავლენას მოახდენს ეს რომლებია ესენი? ისინიც რომ ჩამოგვითვალოთ თუ შეიძლება შედარებით ნაკლები ზეგავლენა. მოახდენს ჯანდაცვაზე და სოციალურ მომსახურებაზე, პროფესიულ, სამეცნიერო და ტექნიკურ საქმიანობებზე, ასევე სახელმწიფო მმართველობაზე და სამთო-მოპოვებით მრეწველობაზე. ბატონო მიხეილ, მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ დასაქმების ბაზარზეც, თქვენ ეს კონკრეტული სფეროები ახსენეთ, რომლებზეც ზეგავლენას ახდენს და ძალიან დიდ ზეგავლენას პანდემია. ერთ-ერთი პირველი არის ტურიზმის, ასევე დასვენების, კვების ობიექტების, არესტორნო სექტორი და როგორც ვლის სურათს ამ სცენარების გათვალისწინებით, დასაქმების ბაზრის სურათს, ეს წარმოდგენილი ვარაუდები, რაზეც თქვენ საუბრობთ, ანუ რა შეიძლება შეიცვალოს დასაქმების ბაზრის მხრივ. ჩვენი პროგნოზით, ოპტიმისტური სცენარის მიხედვით, დასაქმებულთა საერთო რაოდენობა საქართველოში შემცირდება 6.3%-ით, ნაკლებად პესიმისტური სცენარის მიხედვით 9.8%-ის მიხედვით და ძალიან პესიმისტურის მიხედვით შემცირდება 14.4%-ით. საშუალო მაჩვენებელი 2020 წელს ოპტიმისტური, ესე იგი საშუალო მაჩვენებელი უმუშევრობის 2020 წელს ვთქვათ ოპტიმისტური სცენარის მიხედვით არის როგორც გითხარით 6.3%-ით მცირდება, ეს არ არის ესეთი დრამატული, ასე ვთქვათ, შემცირება როგორც სხვა სცენარების მიხედვით, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი დარტყმა იქნება ეკონომიკის. ანუ 6.3% პოზიტიური, ოპტიმისტური სცენარის შემთხვევაში და 14% უფრო ყველაზე ძალიან პესიმისტური პროგნოზის შემთხვევაში და გამოდის რომ ნებისმიერ შემთხვევაში დასაქმების ბაზრის შემცირება გვალის, ანუ ამ ხრივ არ შეიძლება რომ თქვათ ისე დაბრუნდეს ისე სიტუაცია რომ ყველა დაუბრუნდეს სამუშაო ადგილებს და ამ ხრივ თქვათ ეს პრობლემები არ შეიქმნას. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ბაზარი იცვლება და ნებისმიერ შემთხვევაში დასაქმებულთა რაოდენობა მცირდება? თითქმის შეუძლებელია წარმოდგენა სიტუაციის, როდესაც დასაქმება არ შემცირდება, უკაცრავად მე დავაზუსტებ საშუალო არ უნდა მეთქვა, ოპტიმისტური სცენარის მიხედვით დასაქმებულთა რაოდენობა საქართველოს შემცირდება 6.3%-ით არასაშუალო. და ნებისმიერ შემთხვევაში ველით შემცირებას. ყველაზე სულ მცირე აი ამ 6.3%-ით. სულ მცირე. დიახ, სულ მცირე 6.3%-ით ველით შემცირებას. ძალიან ძნელად წარმოსადგენია სცენარი, როდესაც დასაქმება არ შემცირდება. ეს უკვე შემცირდა და შესაბამისად რაც შეეხება თვით დასაქმებულებს, უკვე ნახეთ რომ დასაქმების სტრუქტურას ცვლის პანდემია და თვით დასაქმებულებზე როგორ აისახება ეს კონკრეტულად რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამან? მოსალოდნელია რომ პანდემიის უარყოფითი გავლენა დასაქმების სტრუქტურას უფრო მოწყვლადს გახდის საქართველოში და ყველაზე ვთქვათ მოწყვლადი იქნება თვითდასაქმებულთა ჯგუფი, რომლებიც 2019 წლის მონაცემებით სამუშაო ძალის 54%-ს შეადგენენ. ამდენად, რა თქმა უნდა, ყველაზე მოწყვლად ჯგუფს, ყველაზე მეტად დაარყავს ხადია პანდემია. ბატონო მიხეილ, როდესაც მთლიანი შიდა პროდუქტის შემცირების მოლოდინზე ვსაუბრობთ, აღინიშნა, რომ ამას ძირითადად განაპირობებს ტურიზმის სექტორი, ასევე ფულადი გზავნილების წილი. კიდევ ყველაზე მეტად რა ფაქტორები განაპირობებს ამ მაჩვენებლის მოსალოდნელ შემცირებას? ტურიზმი და ფულადი გზავნილები, ეს არის ორი ძირითადი ფაქტორი, რაც განაპირობებს და რა მხოლოდ ეს, არამედ ის, რაც ხდება გარშემო, მიწოდების გასაღების ბაზრები აღარ გვაქვს, იმის გამო, რაც ხდება დანარჩენ მსოფლიოში, ეს არის ასევე ყველაზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი გავლენა არის
იმ გამომდინარეობს იმ სიტუაციიდან, რაც ჩვენს გარშემოა, როდესაც სრულად ცხადია, რომ შეგვიმცირდება ექსპორტი, ცხადია, რომ აი სუსტი ერთობლივი მოთხოვნის გამო შემცირდება იმპორტი, ამდენად და რა თქმა უნდა ჩვენ საუბრობთ ტურიზმის და ფულადი გზავნილების მაღალწილზე ქვეყნის ეკონომიკაში. თავრობის ანტიკრიზისულ გეგმაზე გკითხავს, თუ შეიძლება რა ჩვენ გავეცანით ამ გეგმის ნაწილს და ბევრი ინიციატივა არის, ოპოზიცია აკრიტიკებს ამ გეგმას. რაც შეეხება თავად ანტიკრიზისულ სტრატეგიას, რა გავლენა შეიძლება იქონიოს თქვენი შეფასებით ანტიკრიზისულმა გეგმამ ეკონომიკაზე, როგორ შეიძლება შეუწყოს ხელი და კიდევ რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ უფრო მოხდეს შემსუბუქება იმ ზეგავლენის, რაც პანდემიის დასრულების შემდგომ ეკონომიკაზე შეიძლება მოხდეს. თავრობის ანტიკრიზისული გეგმა არის ორ ძირითად მიმართულებას გამოვყოფდი, ეს არის სოციალური მიმართულება და ეს არის ეკონომიკის სტიმულირების მიმართულება. ორივე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, თუმცა ეკონომიკური მიმართულებიდან ვიტყოდი, რომ ეს საგადასახადო შეღავათები, ასევე აი სხვადასხვა სქემა, რომელიც ამოქმედდება მეწარმეებისთვის, სოფლის მეურნეობისთვის, სხვა სექტორებში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სტიმულირების გეგმამ არ შექმნას უკუღმართი სტიმულები, არ შეუქმნას სასათბურე ისეთი პირობები მეწარმეებს, უბრალოდ შეიძლება ახლა შეუქმნას რაღაცა განსხვავებული პირობები, ვიდრე ჩვეულებრივ ვითარებაში შეუქმნიდა და რაც რისი შექმნაც გაუმართლებელი იქნებოდა ჩვეულებრივ ვითარებაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გაუჩნდეთ მოლოდინი ამ ბიზნესებს, რომ ეს შეიძლება ჩვეულებრივ ვითარებაშიც გაგრძელდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რისკი. მადლობა ბატონო მიხეილ, რომ მოახერხეთ დაიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, დაგემშვიდობებით ეკონომისტი მიხეილ კუკავა საუბრობდა დღის თემაში, ჩვენ საუბრობდით სამ სავარაუდო სცენარზე, რომლის თანახმადაც COVID-19-ის დასრულების შემდგომ, რომელმაც შეიძლება საქართველოს ეკონომიკაზე იქონიოს, როგორც მკვლევარები ამბობენ, მოსალოდნელი არის სამი სცენარის განხორციელება და ისინი საუბრობენ ყველაზე ოპტიმისტურ, ნაკლებად პესიმისტურ და ძალიან პესიმისტურ სცენარებზე და ძალიან პესიმისტური სცენარის თანახმად სრულად ეკონომიკის ამოქმედება 2020 წლის დეკემბერში იგეგმება, თუმცა ისიც მოვისმინოთ, რომ ეს ყველაზე ნაკლებად სავარაუდო არის ამ სცენარის განვითარება.